მოგესალმებით, ჩემს ხელთ არსებული ყველა ბოღმიანი და ღვარძლიანი ინფორმაციით დასავალ იწყებს გამოშვებას. აი. გამოშვებას ვიწყებთ ახლად წამოჩიტული პირსისხლიანით, რომელიც თურმე არანაკლებ პირსისხლიანია ვიდრე ნაციონალები. გიორგი გახარიამ ნარკოტესტი ევროპაში ჩააბარა, მაშინ როდესაც კახელი გლეხი სიმწვით მოყვანილ ყურძენსაც კი ვერ აბარებ. საიდან ამხელა გასავალი გახარია, საიდან? გიორგი გახარია კოკაინში კი ყოფილა, როგორც ჩემმა წყარომ მომაწოდა ინფორმაცია, კოკაინშიკების წრეში გახარიას ზედმეტი სახელი ადიდასა ყოფილა. სხვა თუ ერთ პალასას ისუნთქავს, გახარია ერთდროულად სამ პალასას ისრუტავს, თავისი გეხიანი ცხვირი დულ შეარწივო. მას შემდეგ რაც გახარიამ თანამებრძოლებს თავისი დაცხობილი მჭადით გაუმასპინძლა, პარტიის ოთხი წევრი ინფექციურ საავადმყოფოში ზედოზირებით გადაიყვანეს. მჭადის ფქვილში კოკაინი რა მაგარევია შე, პაბლიტო გახარია. სისხლიანმა ნაციონალებმა დმანისში საზარელი ძალადობა ჩაიდინეს. ნაციონალების მხარდამჭერებმა ფიზიკურად იძალადეს ოცნების წევრებზე. ერთ-ერთმა მათგანმა, ნაციონალმა სისხლის მცნელმა, ოცნების პატიოსან მოქალაქეს ლოყა დანაზე დაუსვა. რითაც მორალური ზიანი მიაყენა ოცნების წევრის დანას. ახლა კი სპორტული სიახლე. ირაკლი ღარიბაშვილმა მოჭადრაკე ნაციონალს ძეცკიმატი მოუგო. უცებ გაუკეთა ძეცკიმატი, დიახაც, ოხ, როგორ საცოდავად ღნაოდა 7 წლის საბა უნდა გენახათ. მოგიხდება მაშინ პატარა სისხლიო, ნუ ვაგრძელებთ გამოშვებას. ვაქცინაციის პროპაგანდის ბანერს ნაციონალების და მათთან დაკავშირებული ლიდერების სისხლიანი პლაკატები გადაეკრა. აბა რა, მთავარია ჯერ ამათზე ავცვათ მოსახლეობა. მადლობა ქართულ ოცნებას და ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რადგან ასეთი პლაკატები გვაჩუქა. თითქმის იდეალური პლაკატებია. რატომ თითქმის? იმიტომ რომ სისხლი აკლია მეგობრებო, ცოტა სისხლი. ერთი წუთი. აი, აი, სისხლიანებო, აქეთ. თქვენ გონია რა? დამავიწყდი გუბაზი. აი, მიიღე, ომელია. შენ თავი უნდა წაგიტითლო. აი, ეს უკვე სხვა არის. ეს უკვე მესიამოვნა. გუშინ გვიან ღამით ბილბორდზე გაკრულმა ნაციონალებმა ვეღარ მოითმინეს და კინოთეატრთან სახლისკენ მიმავალი შეყვარებული წყვილი დაკბინეს. დაკბენილია სუსის ორი აგენტი, რომლებიც ამ წყვილს უთვალთვალებდნენ. და ბოლოს სუსი და ქართული ოცნება კოვიდ ლოტოსთან ერთად გთავაზობთ ახალ გათამაშებას სუსის ფაილებში მოხვედრილი მოქალაქეებისთვის. იცელქე, იმრუშე და მოხვდი სუსის ყოველდღიურ გათამაშებაში. იღბლიანი კრეფსები, წარმატებები ყველას. კარგია. აა, ჭამე. ხაჭაპური აბაო? ხაჭაპური არჩევნების მერე იქნება. დავაი, დავაი, ჭამე.